მარტყოფიდან გატაცებული პატარა ბიჭი, რომელიც მოგვიანებით ეგვიპტის მამელუქი მართველი გახდა და არც მეტი არც ნაკლები ნაპოლეონ ბონაპარტეს ებრძოდა. გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას „მეომრების ქვეყანა“ და დღევანდელ გადაცემაში ლეკების მიერ მარტყოფიდან გატაცებულ ერთ ქართველ ბიჭზე და მის ცხოვრებისეულ ისტორიაზე და იმაზე მოგითხრობთ, რომ ეგვიპტის მართველობის მიუხედავად მას არასოდეს დაუვიწყია საკუთარი სამშობლო და თავისი მშობლიური სოფელი, სოფელი მარტყოფი. Სოფელი მარტყოფი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოსახლეობის რაოდენობით, ჯერ კიდევ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოფელია საქართველოში და ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული. Სხვა რო არაფერი, ჯერ მარტო აი სახელოვანი და ლეგენდარული ბრძოლა რა დღირს თვითონ ამ სოფლის სახელი რომ აქვს. Უკვე მინიჭებული 1625 წელს რომ გიორგი სააკაძემ შახაბაზის არმია გაჟლიტა და გაუჟლიტეთ ქართველებმა, მაშინ და ძალიან ვიყო ჩაღეთ მარტში, მაგრამ ამას გარდა სოფელ მარტყოფს კიდევ ერთი ძალიან სახელოვანი ამბავი უკავშირდება. ტრაგიკულიც, სევდიანიც, მაგრამ იმედრულად ძალიან სახელოვანი. საქმე ეხება 15 წლის პატარა ბიჭს, გვარა ჩინჯიკაშვილ სახელად აბრამს, რომელიც იყო მღვდლიშვილი და რომელიც ერთ ჩვეულებრივი ქართველი მარტყოფელი ბიჭი იყო. ის მოიტაცეს ლეკებმა მე-18 საუკუნის დასაწყისში და როგორც ხდებოდა ხოლმე, გადაიყვანეს თურქეთში და გაყიდეს მონად. მამელუქად თეთრი მონა ასე ეძახდნენ, თეთრ მონებს ეძახდნენ და მამელუქებისგან, როგორც ვიცით, ერახში, თურქეთში და ეგვიპტეში ამ ბავშვებზე, ძალიან განსაკუთრებით კი ქართველებზე და ჩრდილოკავკასიელებზე, ჩერქეზებზე დიდი მოთხოვნა იყო. და გაიტაცეს, ჩაიყვანეს, როგორც ხდებოდა, ჩვენი აბრამ შინჯიკაშვილი გახადეს იბრაჰიმი. Რა თქმა უნდა, 15 წლის ბიჭს აიძულეს, რომ შეეცვალა რელიგია, მიეღო ისლამი, როგორც ჩანს, კარგი ღონიერი და გონიერი ბიჭიც იყო და მალევე ის დაწინაურდა, ის აღმოჩნდა ეგვიპტეში და დაწინაურდა. და რა ხდებოდა მაშინ ერახშიც, ეგვიპტეშიც, იქ სამხედრო ელიტა და შემდეგ თანდათან მართველი ელიტა გახდა ქართული. ქართველი მამელუქები მართავდნენ ერახს მე-18 და მე-19 საუკუნეში მართავდნენ ეგვიპტეს და ეგვიპტეში უკვე ისე მოღონიერდით ქართველები, უფრო სწორედ გატაცებული, მრჯულშეცვლილი ქართველი მამელუქები, რომ ეგვიპტის მართველები გახდნენ და თურქეთს ექვემდებარებოდა მაშინ ეგვიპტე და თურქეთს აუჯანყდნენ კიდევც და ეგვიპტის დამოუკიდებლობის მებრძოლ ავანგარდში ვიყავით ქართველი მამელუქები და ერთ-ერთი ყველაზე ყოჩაღი, ერთ-ერთი ყველაზე ენერგიული აღმოჩნდა ეს მარტყოფელი ბიჭი აბრამ შინჯიკაშვილი. ის თანდათან დაწინაურდა, დაწინაურდა, ხანას მეთაური იყო, ხან უფრო დიდი რაზმის მეთაური და ბოლო-ბოლო მიაღწია იმას, რომ მან ხელში ჩაიგდო მთელი ეგვიპტის მართველობა და ის, როგორც გითხარით, ძალიან ენერგიულად დაუპირისპირდა ოსმალეთს და ისინი ცდილობდნენ მას ხარდამხარ ედგა, ამბობენ, რომ ის ამურზაყანოდან იყო, მურადბეი ასევე ქართველი ბიჭი, ქართველი მამერლუქი, მაგრამ მე-18 საუკუნის ბოლოსკენ ეგვიპტის მართველი იყო აბრამ შინჯიკაშვილი, რომელიც ეგვიპტის თავისუფლებისთვის იბრძოდა, მაგრამ ამ დროს მათ მოულოდნელი რამ დაატყდათ თავს, უცბად საფრანგეთში გადაწყვიტეს, რომ ძალიან მომგებიანი იქნებოდა ეგვიპტის ამ ძლიერი, ეკონომიკურად ძლიერი და თან მდებარეობის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ხელში ჩაგდება და ნაპოლეონ ბონაპარტემ, არც მეტმა, არც ნაკლებმა, ნაპოლეონ ბონაპარტემ დაგეგმა და განახორციელა ძალიან ღონიერი და ენერგიული ლაშქრობა ეგვიპტის წინააღმდეგ და იქ, რა თქმა უნდა, მას დაუპირისპირდა მამელუქთა გვარდია, რომელსაც ქართველები ხელმძღვანელობდნენ, მათი მოთავე, როგორც გითხარით, იქ ახლდათ იბრაჰიმ ბეი შინჯიკაშვილი. ყველა ბრძოლაში დამარცხდნენ მამელუქები ნაპოლეონთან, თუმცა ნაპოლეონ ბონაპარტემ აღტაცებით წერდა მამელუქთა თავგანწირვის შესახებ და ამბობდა, რომ შემდეგ ფორმულაც კი ჩამოაყალიბა ასეთი, რომ ერთი მამელუქი ყოველთვის აჯოგებს ერთ ფრანგ ჯარისკაცს, 10 მამელუქი ყოველთვის აჯოგებს 10 ფრანგ ჯარისკაცს, 100 მამელუქი ყოველთვის დაამარცხებს 10 ფრანგ ჯარისკაცს, მაგრამ უკვე 1000 ფრანგი ჯარისკაცი მოერევა თავისი დისციპლინით, გაწვრთნით, შეიარაღების უკეთესი ხარისხით და სხვა სხვა სახეობებით. ასეთი ფორმულაც კი დაწერა და ის პირველ რიგში ნაპოლეონ ბონაპარტე, რომელიც მოწინააღმდეგე სამხედრო ლიდერებს ყოველთვის აფასებდა, განსაკუთრებით წერდა იბრაჰიმ ბეის, ანუ აბრამ შინჯიკაშვილის
ენით აუწერელი და გაუგონარი მამაცობის შესახებ. Მოკლედ, მამელუქები პირისპირ ბრძოლებში მართალია ფრანგებთან ყოველჯერზე დამარცხდნენ. Didi brzola iqo tu patara brzola iqo. Nu damarsan gansakutrebit imis gamo ro upro tanamedrove sheiaragoba da aghchuriloba khondat frangebs magalitat saertot ar khondat titkmis mamelukebs artilleria. Uprosored mati artilleria zalyan zveleburi iqo da chamorchenili. Ta Napoleoni ki itsit rom iqo artilleristi da dghemde mas ekutnis kiara da misi fraza dghemde aktualuri da tsotskhalia rom artilleria omis ghmertia. Mashinats omis ghmerti iqo da gadamtsqveti iqo da dghesats age ruset-ukrainis omshi brzolis velze mtavar sitqvas dghesats kolavats artilleria ambobs. Im ambebs da ubrundet. Saerto jamshi mamelukebi damarsqden brzolebshi mat ukan daixies Da, gadavidren upro partizanul da diversiul brzolebze, da saerto jamshi Napoleoni damarcxda saprangeti Egipteshi, imtor rom mat Inglisis flotma ertis khuri sheukuna didi problema. Meore khuri mamelukebi patar-patara razmebit eskhmodnen taws, mosakhleoba zalyan prangebis tsacinaandegot gatsqobili iqo Egipteshi da saerto jamshi jer Napoleoni aibarga Egiptidan, shemdeki danarcheni saokupatsio jari franguli. Da, titkos gaimarjus mamelukebma, romelsas rogorc gitkharit, kartvelebi liderobdren, kartveli mamelukebi mteli saukuneze meti martavdren Egiptes, magram ak mohta erti ambavi. Amasobashi zalyan modzlierdnen albanelebi da albanelma mamelukebma mukhanatobis tsqalobit shezles mtlianad ertkhel ertsveulebaze dapatishes kartvelebi, romlevits ratkma unda zalyan taudajerebulebi mividnen am წეულებაზე, სადღაც ერთ დიდ კოშკში კაიროში და ყველა გაჟლიტეს ქართველები და ალბანელებმა ესეთი მუხანათური ნაბიჯი შეძლეს ქართველი მამლუქების მთელი ელიტის განადგურება იქ გადმოცემა რომ ერთ-ერთი გადმოხტაო ძალიან მაღალი კოშკიდან ცხენით. Ibrahim Bey გადარჩა, მას შვილი მოუკლეს, მაგრამ ის სუდანში, მან უკან დაიხია სუდანში, მაგრამ ძალიან ცოტა ხანში გარდაიცვალა კიდეც მისი სამარე და საფლავი დღემდე არ ვიცით. მაგრამ მანამდე გავიხსენოთ ერთი ყველაზე გულისამაჩუყებელი ამბავი იმის თაობაზე, რომ მართალია ის გამოსლიმდა რა მას შემდეგ რაც გაიტაცეს, მართალია ისლამი მიიღო, ეგვიპტეს ემსახურებოდა და მაგრამ ის ქართველობას ინარჩუნებდა. Არა მხოლოდ ის რომ ქართული იცოდა, არამედ ქართველობას ინარჩუნებდა. მასთან რამდენიმე ელჩობა იყო ქართული ჩასული, ის მას მიმოწერა ჰქონდა ერეკლე მეორესთან, მას ფულსაც უგზავნიდა ხოლმე. Და ასევე რაც თავარია, ის ფულს აგზავნიდა თავის ოჯახის წევრებთან. Როგორც გითხარით, მამა მღვდელი ყავდა მას მარტყოფში და ფულს აგზავნიდა თავის ნათესავებს, შინჯიკაშვილებს გამოუგზავნა, რომლებსაც ცალკე უბანიც კი აქვთ მარტყოფში, მარტყოფის ცენტრში. Ფულიც გამოუგზავნა ვინ-ვინ და რა შემოუთვალა, პირველი შემოუთვალა, რომ რამე ააგეთო თავდასაცავადო, იმიტომ რომ ვინ-ვინ და სწორედ Ibrahim Bey, ანუ პატარა აბრამ შინჯიკაშვილმა იცოდა, რამ წარე იყო გატაცება და რამ წარე იყო თავდასხმა და თავის თავზე იწვნია ეს ყველაფერი, იმიტომ როგორც გითხარით, 15 წლისა ლეკებმა გაიტაცეს აქედან მარტყოფიდან. Amitos Shinjikashvilebma martqopis tsentshi koshki tsaages da aseve puli gamoagzavna aseti ram moitsera ro ertio eklesiao aashenetu martqopis tsentshio tavis natesavebsa chemoutvala da ereklesas tkhova imitom ro chveni sagvareulo eklesiao sats დავდივართ და ვლოცავთო წმინდა ნიკოლოზის ბორცზეო, ხო და დე ჩემიო ასაკში შევიდაო და ალბათო ვეღარ მოახერხებსო, ძალიან გაუჭირდებაო ბორცზე სიარული და იქნებაო შიგ სოფელში, შუაგულ სოფელში ერთი ეკლესია აშენოთო და დღესაც დგას მარტყოფის ცენტრში იბრაჰიმ ბეის ანუ აბრამ შინჯიკაშვილის მიერ ეგვიპტიდან გამოგზავნილი ფულით აშენებული ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი. Ძალიან მარტივად შეატყობთ, რომ ის მე-18 საუკუნეში აშენებული ტაძარია, ის დღემდე ფუნქციონირებს და აწერია კიდეც, რომ ის არის იბრაჰიმ ბეის მიერ გამოგზავნილი ფულით აგებული და იმდენად მადლიერი განცდა აქვთ მარტყოფელებს, შინჯიკაშვილებს, რომ აგერ ძეგლიცა უგეს სუსტად ეკლესიის მიმდებარეთ, რომელიც ჯერ საზეიმო და არც კი გახსნილა, ესეთ ამბავს ჩამოუსწარით მარტყოფში, რომ წარწერაც კი არა აქვს ჯერ ძეგლს, მაგრამ აი ესეთი ამბავი მინდოდა შემეხსენებინა. ერთი პატარა ბიჭის თავიდან ტრაგიკული სევდიანი, შემდეგ კი სახელოვანი ისტორია, სახელოვანი მარტყოფელი ბიჭის აბრამ, იგი მოგვიანებით კი იბრაჰიმ ბეი
Shinjikashvili sahelobisa. Martalia misi saplavi daikarga, magram misi saheli darcha. Ak martqopshits, tam soplio istoriashits, vinaidan is iqo metoke. Dam zuinuare metoke tweet Napoleon Bonaparte si romelits apasebda kidet sa iam gamorcheul tavis metokes. Moklet es ambavi mindoda, mometkhro es ambavi mindoda, shemexsenebina chven unda gvaxsovdes chveni istoria, chven unda gvaxsovdes chveni tsinaprebi da gansakutrebit chveni gmiri da meomari tsinaprebi romlebits khan sakartveloshi ibrzodnen kartveli mkhedruli kartuli mkhedruli sakhelis gasatanat khan ki sadgats gadasakargavshi ager 10000 kilometri sikit Egipteshi. Თქვენ უყურებდით გადაცემას მეომრების ქვეყანა და გვახსოვდეს რომ საქართველო უპირველესად არის მეომრების ქვეყანა.